გრძელდება არტ FM-ი არაჩვეულებრივი სტუმარი, რომელსაც ხოთშურს ძალიან დიდი ხანი ველოდი. ანუ დღევანდელ დღეზე არ მაქვს საუბარი, ზოგადად. ზოგადად ჩვენთვის ყოველთვის საყვარელი მსახიობი. ესე ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ რუსთაველის თეატრშიო მხოლოდ კაცები იყვნენო და ნინო იყო განსაკუთრებულიო. და მე მინდა აღნიშნო, რომ არა მხოლოდ თეატრის, არამედ კინოს, სერიალის და ასე და ასე შემდეგ მართლაც გამორჩეული პიროვნება, რომელსაც ნინო კასრაძე ქვია. ის ჩვენი სტუმარია არტ FM-ის, ამისთვის დიდი მადლობა. ვიცი რომ ეხლაც მიუხედავად ყველაფრისა ძალიან გადატვირთულია თქვენი დღის რეჟიმი და მოახერხეთ და ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში დავიწყოთ სახლით, სადაც თქვენ ცხოვრობთ. 16 წელია, როგორც მე ვიცი, ქალაქ გარეთ. რატომ გადაწყვიტეთ, რომ აი 16 წლის წინ ეხლა არ იყო ისე, რომ თქვა რაღაცა მინდა რომ ჰაერზე ვიცხოვრო ჩემს ოჯახთან ერთად და განსხვავებულ გარემოში და ვიცი რომ გიყვართ ყველაფერი იქ რაც გაქვთ მცენარეებიდან დაწყებული და ყველაფერს უვლით თქვენ თვითონ. სწორი ინფორმაცია მაქვს? არა, ეს იმის მაჩვენებელია, რომ მოდას არ მივსდევ. მაშინაც ეს იყო ჩვენი გადაწყვეტილება და მაშინ მართლაც არ იყო ესე გავრცელებული, ეხლა ხალხს ესმის, რომ არა, მართლა ქალაქში შეუძლებელი გახდა ცხოვრება და შეიძლება ამიტომაც და თან ცოტა კიდე რაღაცა ეხლა უკვე როგორც ვატყობ, უკვე კარგი ტონია და ეხლა ეს მეორე უკიდურესობა, რომ ყველაფრის აშენება, გაშენება და გაშენიანება ხდება იგივე იმ ჩვენთან ოქრო ყანაში, სადაც ცხოვრობთ და მაშინ, როდესაც ერთი შვილი მყავდა, მეორის გასაჩენად ვემზადებოდი, ჩვენ იქ ვიქირავე ზაფხულში არაჩვეულებრივ ხალხთან აგარაკი და ხო, აი ესეთი აზრი გაგიჩნდა ყველას, რომ გადასულიყავით და ყოფილიყავით ოქროყანაში. მე ძალიან გამეხარდა, რომ აი ახლა აღნიშნეთ სწორედ ოჯახზე დავიწყეთ საუბარი და აუცილებლად უნდა ვიკითხო შვილებთან დაკავშირებით. იმიტომ რომ თქვენ თქვენს პირად ცხოვრებაზე არ გიყვართ საუბარი, არც მე არ მიყვარს პირადი კითხვების დასმა, თუმცა მინდა მოკლედ მითხრათ, რომ თუნდაც პროფესია რა აქვთ მათ არჩეული, რა საპირებენ, მოწონთ ის ყველაფერი, რასაც უყურებენ მთელი ამ წლების განმავლობაში, თუ სხვა რაიმე, რა თქმა უნდა. გოგონა და ბიჭი, გოგო არის 18 წლის, ბიჭი 16-ის. აპროფესია არა, ჯერ კიდე სკოლაში გოგონა ამთავრებს სკოლას, ბიჭი აი მეათე კლასშია და ჩემთან დაკავშირებით, არ ვიცი, რო ვერ გეტყვით, იცით, რაღაცა ალბათ რაღაც ნაწილი მოსწონთ, რომ დედა თამაშობს სპექტაკლებს, მაგრამ რო გითხრათ, რომ აი დიდი თაყვანისმცემლები არიან ან თეატრის, ან იმ კინოსი, რომელშიც მე ვარ, ვერ გეტყვით, არა. აი მე ხშირად შემიმჩნევია, რომ რაღაცას უყურებენ ფილმს და იქ სხვა მოსწონთ ყოველთვის და ეს რაღაცნაირი, ხო, რაღაც და ну აი ასეა და მეც ჩვენ ძალიან თავისუფლებას ვაძლევ მათ, ხა რა საჭიროა როზეთ მეტად. ისედაც ეს მოცემულობა ხო არის, რომ დაუშვათ დედა მსახიობია შედარებით ცნობილი. ну რა საჭიროა ხა ზედ მეტად თავის ცხოვრება კონდეთ, თავად აღმოაჩინონ ყველაფერი, კინოც, თეატრიც. მე როგორც ვიცი ძალიან ამაყობენ ამ ყველაფრით. გამიკვირდა. მე არ შემიმჩნევია, რომ ამაყობენ. არა, ხო, სხვა შორს მეგობრებში ასე საუბრობენ ამ ყველაფერზე და განსაკუთრებითაც აღნიშნავენ ხოლმე აი ამ მომენტს. მე მინდა ბავშვობაზე ვისაუბრო 20 სიტყვით, რაზე ოცნებობდით ყველაზე ხშირად ბავშვობის, ანუ ყოფილიყავით გამორჩეული, ვიცი რომ მინდოდათ რომ გამორჩეული ყოფილიყავით და სხვა შორს სამსახიობო ნიჭი სწორედ აი ღრმა ბავშვობიდან მოყვებათ. თუმცა მაშინ ვერ აღიქვავდით რომ ეს მსახიობობაზე იყო საუბარი. აი თამაში თუნდაც თქვენ ტყუპდასთან ერთად, ხო, სტორი ინფორმაცია მაქვს? კი, კი, გაქვს სტორი ინფორმაცია. ხო, თამაშობდით და მე სულ რაღაცა ზოგჯერ ვაბეზრებდი, ეხლა რომ ახსენდება, ჩემდას თავს ვაბეზრებდი, აი ეს რაღაც მომჩი აღარ უნდოდა ეს თამაში და მე მუდმივად ვთამაშობდი და მართალი ბრძანდებით, როცა თქვით, რომ ხო, გამორჩეული, აი მინდოდა რომ რაღაცა გამორჩეული ყოფილიყავი, არც რაღაცით. ხო, და მე მივხვდი, რომ ალბათ ეს არის რაღაცა მსახიობური, შეიძლება ნიჭის გაუცნობიერებელი რაღაც მომენტი, არ ვიცი, რაღაცა არის ესეთი, ხო, მაგრამ ეხლა უკვე ჩემ ბავშვობასთან ისე დავშორდი ჩემ ბავშვობას და ჩემი ბავშვობა მახსენდება როგორც, არ ვიცი, აი შეიძლება მშობლები რო რაღაცას ყვებიან ისე შორს არის ეს ყველაფერი, ჩემთვის უფრო ახლობელი არის ხო ჩემი შვილების ბავშვობა.
ეხლა ყველაზე მეტად აი რაზე ფიქრობთ ხოლმე? გინდათ რომ ყველაფერი შეიცვალოს თუ პირიქით თქვენი მიზნები გაქვთ, რომელზეც ძალიან ხშირად ფიქრობთ ხოლმე, რომ სწორედ აი ესე დავალაგებ, გასაგებია რომ ოჯახი ცხოვრობ და შვილებით ბუნებრივიც არის ყველა დედა ასეც უნდა იყოს და უნდა ფიქრობდეს ამ ყველაფერზე. მე მინდა რომ მთავარი ჩემი ოცნება არის მინდა რომ ჩემმა შვილებმა და არა მარტო ჩემმა შვილებმა რაღაცნაირად ბედნიერი ცხოვრება განვლონ. აი ეს არის ჩემი მთავარი ოცნება. მე მინდა რომ არ აქვს მნიშვნელობა რას აირჩევენ, რას გაგ, მაგრამ მინდა რომ ჰარმონიაში იყვნენ, წნარად იყვნენ, ბედნიერად იყვნენ. უკვე დიდი დარტყმა მიიღეს აი ამ დაუშვათ პანდემიით. ძალიან დიდი მათ ფსიქიკას, ჯანმრთელობას, თავისუფლებას მიადგა დიდი ზიანი. აი მე მინდა რომ აქედან ტრამვა არ გამოიტანონ, არამედ გამოცდილება და ძალიან დიდი არა მარტო ჩემშულებს, საერთოდ ახლაც მგონი, ეხლა მგონი ყველაზე მნიშვნელოვანია რომ მომავალთაობას ჩვენ შვილებს ნორმალური ცხოვრება ჰქონდეთ და მე მინდა რომ ჩემი და უფროსი ასაკის ხალხს თაობას ჰქონდეს ნორმალური სიბერე. აი ყველაზე მეტად ახლა ეს მადარდებს და მაფიქრებს. ვისაც თქვენი კინოროლები და თეატრის როლები აქვს ნანახი, სიგიჟეებზე მარტივად ალაპარაკდება, იმიტომ რომ სცენაზე ყველაფერი ხდება და ყველაფერი ბუნებრივია. ცხოვრებისეული სიგიჟე რომ გავიხსენოთ. მე ვიცი, აი მე არაერთხელ მითხოვს კიდეც რომ ხოლმე ვერაფერს ვერ ვიხსენებ. ალბათ ყველაფერი, ყველანაირი სიგიჟე რაც კი მინდოდა რომ ჩამედინა ან ჩამდინა, ეს ყოფილი სცენაზე და ეკრანზე. ხოლოდ სცენაზე და ეკრანზე. მისაღები გამოცდები? ხო, რაღაც რომ ვერ გავიარე და მე რომ გავაპროტესტე და ეს რა სიგიჟე იყო ეს ხო რაღაცა. აი ვიცი, სიგიჟეს ვერ დავარქმევდი ამას. მაშინ შეიძლება ჩემი ხასიათი გამოჩნდა, რომ გავიბრძოლე და არ დავნებდი და არ შევეგუე იმას, რომ დაუშვათ არ გამოვიდა მეორე ტურის მერე რაღაცნაირად, ну, გამიშვეს მითხრას, რომ არაფერი თქვენ არ აგაქვთ და მე არ შევეგუე ამას. შეიძლება ეს იყო გაბრძოლება, ეს არ იყო სიგიჟე. ეს იყო გაბრძოლება ნორმალ როგორ ასეც უნდა ყოფილიყო. რომ არ დაბადებულიყავით საქართველოში? აი თქვენთვის ყველაზე სასურველი პერიოდი და ქვეყანა სად დაიბადებოდეთ? იცით რა, სხვა სხვა საქში მქონდა რაღაცა ესეთი ისინი შეხედულებები და რაღაცა მითქვამს კიდეც რომ ააფიქრა. ეხლა მართალი გითხრათ რომ არ დაბადებულიყავი საქართველოში, ამაზე რომ დავიბადე საქართველოში, ხე ეს იმხელა დილემაა და ეს ისეთი საფიქრალია და ისეთ სადარდებელი და ამ დროს სასიამოვნოც, მაგრამ დიდი ტვირთიც არის რომ ამაზე არ ვფიქრობ დავიბადებდი. რაც არის არის და მე მიხარია, ბედნიერი ვარ რომ გავიცანი ჩემი მშობლები, ჩემი მეუღლე, ჩემი შვილები, მეგობრები, ქართველები და ასე რომ არც ვფიქრობ, არც ვოცნებობ და აღარც ის შეიძლება ახალგაზრდობის რაღაც ის იყო. ახალგაზრდობის რაღაცა თავქარიანობა, როცა შენ კიდე რაღაცის ოცნებას აძლევს შენ თავს. თეატრი, კინო თუ სერიალი? არა, ეს რო აი ახლა მე მგონია არა მართებულად აყენებ საკითხს. მაშინ თეატრი თუ კინო? მსახიობი, თეატრი, კინო, სერიალი, რაც საინტერესო ყველაფერი, მე ასე მგონია. ესეთი რატომ ყოველთვის მეგონა რომ უფრო თეატრი? ესეთი შეგნებული არჩევანი ვინმეს თუ აქვს რომ ან მე მინდა მარტო კინო, ან მე მინდა მარტო თეატრი, ალბათ აქვს რაღაც. მე უბრალოდ ასე არ არის თეატრი უფრო რთული? ახლა თქვენ მიგინდა მითხრათ რომ მაგალითად დოგვილი უფრო მარტივია ვიდრე თეატრი და დოგვილი? არა, მე უბრალოდ კითხვასაო. მე მართლა მგონია რომ თეატრში იმდენად არა, მე ასე არ ვიტყოდი. ესე იგი ფილმს გააჩნია და სპექტაკლს გააჩნია. მეორეა რომ სპექტაკლი, თეატრი, რასაც აძლევს მსახიობს, ის შეიძლება კინომ ვერ მისცეს. იმიტომ რომ კინოში შეიძლება წინა რაღაც რეპეტიციებიც იყოს, გადაღების წინა პერიოდი, ახლდეს რეპეტიციები, მაგრამ შენ შედიხარ კადრში და რაღაცა მზა პროდუქცია მოგაქვს. და თეატრს აქვს ეს ფუფუნება და ეს ბედნიერება რომ შენ იმ შედეგამდე რეპეტიციებით მიხვიდე, მომზადებით მიხვიდე, ძიებით მიხვიდე. შენ იმ წამში არავინ არ გთხოვს კადრში, აი ეს გააკეთე. ხშირად გამზადებული რომ მიდიხარ, ეს უკვე ცუდის მაჩვენებელია და თეატრში უფრო დიდი ნიშნულობა ძიების პროცესს ენიჭება. ამ კუთხით თეატრი ძალიან ხვეწს მსახიობს, ეს ბევრჯერ მითხოვს და მე თვითონ ისედი განცდა მაქვს. რომ ძალიან ხვეწს მსახიობს, ძალიან ზრდის,
ბევრ რამე სასწავლის და მისთვის შემდეგ კინო შედარებით უფრო იოლია. ეს არის ჩემი დაკვირვება და ჩემი გამოცდილება, თუმცა შეიძლება შემედავნ ამაში. თეატრი კინოს გარეშე არსებობს, მაგრამ აი კინო თეატრის გარეშე არ არის. მე ასე ვფიქრობ. იმიტომ რომ მე ვადენებ თვალყურს ძალიან კარგ მსახიობებს, აბსოლუტურ უმრავლესობაზე არ ვლაპარაკ, მაგრამ ძალიან კარგ მსახიობებს, ძალიან წარმატებულს კინოში, რომელიც მე აუცილებლად ან მე ან მანამდე ან მთელი ცხოვრების მანძილზე თეატრს სულ უბრუნდებიან. იქ კიდე სხვა რამ არის. მაგრამ მე არ გამოვყოფდი თეატრი თუ კინო, თუ კინო თუ თეატრი. არც მიფიქრე იმაზე, რა არის პირველ საწყობელ და თეატრი ყოველთვის იყო არის და კინო შემდეგ შექმნილი ხელოვნების დარგია, მაგრამ დღეს მე ასე ვიტყოდი, რომ სახიობს ყველაფრის ფლობა უნდა შეეძლოს. სერიალთან დაკავშირებით ვიკითხავ, იმიტომ რომ როდესაც ჩემი ცოლის დაქალებში გამოჩნდით, იყო სასწაული. კიდევ და კიდევ უფრო გაიზარდა ცნობადობა, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ძალიან კარგად გიცნობდა და ყველას ძალიან უყვარდა თქვენი როლები, განსაკუთრებით. თქვენ რა მოგცათ სერიალმა? კამერასთან მუშაობის ფუფუნი. ეს მე აი რანაირად, აი ამდენს, ეს კი აი ეს რაღაც ხელობას გასწავლის. ვინ მომცემდა მე ამდენ როლს, ამდენ მოცემულობას, ამდენ სიტუაციას? ქალი, აი ასეთი ქალი, ისეთი ქალი, ამ სიტუაციაში ქალი, იმ სიტუაციაში ქალი, შვილი ქალი, ქალი მეუღლე ქალი, სამსახური. ეს რამდენი კინოა ხო წარმოგიდგენია? ცალ-ცალკე რო დაყო, რამდენი მოცემულობა, რამდენი წინაპირობა. ეს ამის საშუალება მე არ მომეცემოდა. მე ვიქნებოდი ალბათ 4-5 წელიწადში ერთი ფილმი და იმ 4 წელიწადში, 5 წელიწადში, 2 წელიწადში გავიწყდება რა გააკეთე. და სერიალი გარდა შემოქმედებითი თვალსაზრისით რაც იყო და ამაზე ვიტყვი. სერიალი ეს იყო მუდმივი ტრენინგი, მუდმივი ტრენაჟი, მუდმივად ფორმაში ყოფნის შესაძლებლობა, უნიკალური შესაძლებლობა და მე ვფიქრობ ეს ყველაფერი უნდა გამოიღენო. ამას დაუმატოთ პლუს ქეთი დევდარიანი და გიორგი ლიფონაო და არაჩვეულებრივი პარტნიორები. ესე იგი ის ყველაფერი, რასაც ქეთი წერდა და როგორც წერდა, ჩემთვის ეს არის ყველაფერი უაღრესად მისაღები, ძალიან სასიამოვნო გასაგები და მე მინდოდა მასში მონაწილეობის მიღება. გიორგის და არა მარტო გიორგი, იქ შემდეგ უკვე სხვა რეჟისორებიც იღებდნენ და მათი თავდაუზოგავი შრომა, კოლექტიური შრომა. Ну, რაღაცა ძალიან დიდ პროექტში ვიღებდი მონაწილეობას, ეს ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო, ის ხაზი, რომელიც ჩემთვის დაიწერა და ის მსახიობები, რომლებიც ჩემს გვერდზე იდგნენ, ეს ყველაფერი იყო უაღრესად საინტერესო და ამან მე გამაახალგაზრდავა და რაღაც ეს მომცა კიდე რაღაც სხვა შემართება და მართლაც რა ბევრმა ხალხმა გამიცნო, ახლა ვინ მიცნობდა. მიუხედავად იმისა, რომ თეატრი ვისაც უყვარდა კი, მაგრამ ეს ხო ძალიან პატარა პროცენტია და კინოში მე. ანუ უფრო მასაზე მოგცა უბრალოდ. არა, მე ისე რეჟისორები კიდე უფრო მომაქციეს ყურადღება. მართლა წამოვიდა შემოთავაზებები. როგორ არა, ნუ ეჯერ ესე. გითქვამთ ოდესმე რომელიმე როლზე უარი, რომელსაც ახლა ნანობთ? იცით, ხო, ძირითადად ვცდილობ არ ესეთ რაღაცებზე არ ვილაპარაკო, მაგრამ ვინაიდან ახლა ეს ეხება ძალიან ჩვენთვის, ჩემთვის ძალიან საყვარელ ადამიანს, დათო იაშულს, იაშკას, რომელიც რუსთავის თეატრის მსახიობი იყო და გარდაიცვალა. აი იყო ასეთი ლევან თუთმერიძის ფილმი „ქაღალდის ტყვია“, რომელშიც აი რაღაცა თითქოს იყო, აი თვითონ დათომ მითხრა, რომ რაღაცა თითქოს აპირებდნენ, რომ შემოეთავაზებია თუ ნუ როგორც არის და მე რაღაცა გავიპრანჭე თუ უარი ვთქვი და დღეს ძალიან ნანობი, იმიტომ რომ დათო აღარ არის ცოცხალი და მე ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი, რომ კინოში ეს დარჩენილიყო ჩვენი ერთად ყოფნა. თეატრში კი ვიყავით პარტნიორები, ბევრ სპექტაკლში ვითამაშია. აი ამ თვალსაზრისით წდება გული, აი მხოლოდ ამაზე და სხვა არა. სხვა ის უარი ალბათ საჭირო იყო, როდესაც უარს ვამბობდი და დიდ მსახიობებს არ ეკითხებიან, იმიტომ რომ ყველა როლი და ყველა ის სახე, რომელსაც ისინი განასახიერებენ, მათთვის შვილებივით საყვარელია. მაგრამ ერთი გამორჩეული როლი, რომელიც ყოველთვის თქვენთან ერთად არის. არსებობს ესეთი? ვერ ვიტყვი, რომ აიცით ერთი როლი, რომელიც ეს როლები შემდეგ დროსთან ერთად ხო იცვლება, მე ვიცვლები და ამიტომ ისინი, მოცემულობა იცვლება, სათქმელი იცვლება, აუცილებლობა იცვლება, სათქმელის თქმის აუცილებლობა სხვადასხვანაირია და
ეს ჩემი როლები, მომდენო როლები. როგორ ვითხრათ, უფრო ის არის დროის შესაბამისია და აქტუალურიც. ამიტომ შეიძლება არასწორი იქნება, რომ მე ვისაუბრო ერთ როლზე, რომელიც შეიძლება ძალიან საყვარელი იყო, მაგრამ წარსულში იყო. იმის მე ცხოვრება, როგორ ვითხრათ, მე დღევანდელ დღეს შეიძლება ისეთი როლები უკვე აღარ ამაქვს. თქვა თეატრში ისეთი რანგის და ისეთი თქვა დატვირთვის როგორც ადრე იყო, მაგრამ მე ვცდილობ შევიყვარო ჩემი დღევანდელი მე. ჩემი დღევანდ თანამედროვეობა, დღევანდელი დღეს შევიყვარო და არ მივტირო და იმ წარსულს. აი რის გარეშე ვერ წარმოგიდგენია ციცოცხლე? რის ან ვის? დავამატებდი. ახლა ამაზე მე მგონი მეუღლე გვისმენს. იცით რა, ყველაფრის გარეშე ძნელი. ეხლა ჩვენ ხო გვეგონა რომ და რამდენი რამის გარეშე შევწელით ამ პანდემიის დროს ყოფნა ხო? ბოლოს და ბოლოს დედა არ მყავდა, ნანახი ჯერ წასულიყავ მე კარანტინში დედა და მამა. კარანტინში მე კარანტინის სამი კვირა დავიცავით ჩვენ და მე დედასთვის და მამას არ ჩახუტები ვარ, არ ვიცი რამდენი თვე. და ეხლაც აი ხო ზურგიდან ვეხუტები რომ ანუ ყველაფერი რაც გვეგონა რომ აი ამის გარეშე ვერ ვიქნები, ყველაფერი ცხოვრება, ყველაფერი შეგაზე. ამიტომ მე ვერ ვიტყვე ეს ერის გარეშე. მოდი ნუ ვიტყვით, თორე მე მოგვიწევს იმის გარეშე წופნა და ესეთი ჩვენ ახალგაზრდობაში ყო ესეთი ხუმრობა. არიო თქვენ ქუჩაში გადაუთხრელი ქუჩაო და კი არიო და დაასახლეთ, არ გეტყვით, რადგან იმასაც გადათხრიანო და მოდით მე არ ვიტყვი რის გარეშე, იმიტომ რომ იმასაც ისიც წამერთმევა და კი ბატონო. ეხლა რა შეიძლება მეუღლეს? არასოდეს არ გისაუბრიათ მეუღლის შესახებ. არ ვაპირებს საუბარს. მას რომ სად უფრო უყარხართ, თეატრში, კინოში თუ სერიალში? რას ამბობს ხოლმე ხშირად? მე საერთოდ არ ვაყენებთ ესე და არც კი ვიცი ეს ფერო. არ გისაუბრიათ ამასთან. არა, კინოში, თეატრში თუ სერიალში? არა, ეცით რა. ჩემი მეუღლე სულ სხვა სფეროში, ის არ არის ხელოვანი, თუმცა ძალიან დიდი დაუშვათ მის შეფასებას, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის, ეს უაღრესად ჭკვიანი ადამიანი, მაგრამ აი როგორ გითხრათ, ეს არ არის ჩვენი შეხების წერტილი. მესმის, მაშინ განსაკუთრებული საჩუქარი რაც თქვენთვის გაუკეთებია. და არასდროს ჩემს მეუღლეს როგორ ესეთი შვილები და ოჯახი არ არის საჩუქარი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში. ნამდვილად ასეა. რაც შეიძლება სამომავლო გეგმებს არ შემიძლია არ ვიკითხო, იმიტომ რომ ახლაც გადაღებიდან მოდიხართ. ახლა დავამთავრე პროექტი და ახლა ცოტა ხანში რაღაცა დიდი პაუზა მომიწევს, ვინაიდან მე ჩემ შვილებს ახლა ვარ მათ სწავლის და ანუ მიემგზავრებს პროცესში ხო და ამიტომ მე ვერაფერს ჯერჯერობით ვერ მე კი არა ვერან ვერაფერს ვერ გეკმავს ხო ხედავთ როდის ჩამოვალ როდის წავალ მე მგონია რომ ეს არ არის ახლა მნიშვნელოვანი აი ახლა ხვალზე როგორ ვთქვათ მე რა გეკმა მაგრა როლი მაგრა თუ იქნება მშვიდობა თუ იქნება ჯანმრთელობა თუ იქნება რაღაც რაციონალური მიდგომა სიფრთხილე და თუ აღდგება ცხოვრება, მე ყველაფერი იქნება, ჩემთვისაც იქნება. ნუ თუ ჩემთვის არ იქნება რაღაცა როლი. რა თქმა უნდა, ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. რუსთაველის თეატრსა მინდა ვიკითხო. თქვენ ცხოვრებაში რუსთაველის თეატრი. ნუ ჩემი ცხოვრების 25 წელიწადი ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია, სადაც ჩამოყალიბდი, სადაც ნუ ის იმათ შევდეგი, რაც დღეს ვარ რუსთაველის თეატრი. მოკლედ მე რა შემიძლია ვთქვა, ძალიან გვიყვარხართ. მართლა ძალიან ბევრი ადამიანი ელოდა ამ ინტერვიუს. ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაგიხადოთ. გისურვო ჯანმრთელობა და როგორც კი რაიმე სიახლეს გავიგებ, აუცილებლად დაგიკავშირდებით და ონლაინ მინდა პირობა ჩამომართვა. რა თქმა უნდა, რომ ჩვენს პირდაპირ ეთერში დავაანონსეთ ამ ყველაფერს. კიდევ ერთხელ წარმატება, განსაკუთრებული როლები, მე ვიცი რომ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს უყვარს და ძალიან ბევრს გწერენ ამ ყველაფრის შესახებ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. დიდი მადლობა თქვენ აი ასეთი როგორი ხასიათი გამოიჩინეთ, რომ მიუხედავად აი ამდენი დაბრკოლებისა, ჩემი
დაგვიანების არ რაღაცა მიზეზების რომელსაც არაერთხელ შეგუშალა ხელი რომ შეხვდეთ. ნამდვილად ასეა. და როგორი ხასიათი აღმოგაჩნდათ მიზანსწრაფული და ესეთი თანმიმდევრული რომ მე მაინც აქვარდა. ძალიან დიდი მადლობა, მე კომპლიმენტად მივიღებ ამ ყველაფერს. ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი ნინო კასრაძე იყო ჩვენი შემაჯამებელი გადაცემა Art FM-ის სტუმარი. კიდევ ერთხელ წარმატებები და უღრმესი მადლობა სტუმრობისთვის.